იმდინარები ამაში ჩართულია სხვადასხვა ექსპერტთა ჯგუფები, რობო ორგანიზაციები, ალბათ იქნება შენ. ეს მინდა წარმოგიდგინოთ ის ძირითადი მიმართულებები, რომელიც იქნება ჩვენ საარჩევნო პროგრამაში და რომელზეც მოგვიწევს მუშაობა მომავალი 4 წლის განმავლობაში. ეს არის 7 მიმართულება, რომელსაც მე ახლა წარმოგიდგენთ. პირველი ეს არის ქალაქის ურბანული განვითარების პოლიტიკა. შემდეგი არის სატრანსპორტო პოლიტიკა. შემდეგი არის ეკოლოგიური პოლიტიკა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. სოციალური პოლიტიკა. განათლების, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის პოლიტიკა. ეკონომიკური პოლიტიკა და მართვის პოლიტიკა. ჩვენ დამუშავებული გვაქვს თბილისის მისი ყველა უბნის განვითარების პროგრამა. ჩემი მერობის პირობებში დადგინდება სტანდარტები სამშენებლო, ეკოლოგიური, სატრანსპორტო და ყველა სხვა ძირითადი მიმართულებით. ჩვენი მიზანია განვითარება დაინახოს თბილისის თითეულმა მოქალაქემ და სიცოცხლით სავსე იყოს დედაქალაქის ყველა უბანი. კონკრეტულად ეს პოლიტიკები, რომელიც მე ჩამოვთვალე, არის ჩვენი პროგრამის ძირითადი მიმართულებები. მომავალი დღეების განმავლობაში მე ვგეგმავ თითეულ პოლიტიკაზე გავშალოთ თემა და წარმოგიდგინოთ კონკრეტული პროექტები თითეული პოლიტიკების მიხედვით, თუ რა გაკეთდება მომავალი 4 წლის განმავლობაში დედაქალაქში. მე მჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ თბილისელების თანადგომით, ერთიანი ძალისხმევით, ჩვენ ძალიან სწრაფად, ძალიან მალე მოახერხებთ იმას, რომ ჩვენი დედაქალაქი, ჩვენი თბილისი იყოს სიცოცხლით სავსე ქალაქი.